Interniusi საქართველოს მონიტორინგი, რომელიც რეგიონულ მაუწყებლებს ეხებოდა, დასრულდა. Interniusi საქართველოს პროექტ რეგიონული ტელევიზიების მონიტორინგი საპრეზიდენტო არჩევნები 2013-ის შედეგები გაასაჯაროვა. Მონიტორინგმა აჩვენა, რომ საპრეზიდენტო კანდიდატების გაშუქებისას ნეიტრალური ტონი იგრძნობოდა. Სოციალურ რეკლამებში ფარული პოლიტიკური რეკლამის ნიშნები არ დაფიქსირებულა. Ასევე არ გამოვლენინა ხმით ან მუსიკით მანიპულირების, სიძულვილის ენისა თუ არაეთიკური გამონათქვამების გამოყენების შემთხვევები. Არჩევნების დღეს კომპანიათა უმრავლესობა საგანგებო რეჟიმში მუშაობდა და მაყურებას ოპერატიულ და მიუკერძოებელ ინფორმაციას აწვდიდა. Პროექტის მიზანი იყო დაგვედგინა თუ როგორ გააშუქებდნენ რეგიონალური ტელეკომპანიები წინასაარჩევნო კამპანიას, საინფორმაციო გამოშვებები თემების მრავალფეროვნებით გამოირჩეოდა, ბალანსი დაცული იყო, სიუჟეტებში წარმოდგენილი იყო ყველა მხარე, არჩევნების დღეს საინფორმაციო გამოშვები ჟურნალისტები საგანგებო რეჟიმში მუშაობდნენ და მაქსიმალურად აწვდიდნენ ინფორმაციას მაყურებელს. კვლევა რეგიონული მაუწყებლების მიერ მომზადებულ ტოკ-შოუებსაც შეეხო. Დასკვნაში აღნიშნულია, რომ გადაცემის წამყვანები საკუთარ მოსაზრებებს ნაკლებად აფიქსირებდნენ. Სვამდე კრიტიკულ კითხვებს და სტუმრებს საკუთარი აზრის ბოლომდე დაფიქსირების საშუალებას აძლევდნენ. ტოკ-შოუებში მონაწილე პირთა შორის პოლიტიკური ბალანსი დაცული იყო. Მონიტორინგის შედეგები პრინციპში ჩვენთვის, ჩვენი ჟურნალისტებისთვის მოულოდნელი არ ყოფილა, ლოგიკურიც იყო, იმიტომ რომ ამ ხნის მანძილზე ვცდილობდით, რომ მაქსიმალურად ყველა პოლიტიკური სუბიექტი გაგვეშუქებინა, მათი აქტივობები გაგვეშუქებინა და გვენახებინა მაყურებლისთვის. პრინციპში იგივე ვრცელდებოდა პოლიტიკური ტოკ-შოუების დროს, ვიწვევდით ყველა პოლიტიკურ სუბიექტს, თუმცა სხვა საქმეერამდენ ახერხებდნენ ისინი სრულად წარმოდგენას. Შესაბამისად, ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ასეთი მონიტორინგები ფორმაში ყოფნის საშუალებაა ჟურნალისტებისთვის, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან დიდი ინტერესით ველოდებით ხოლმე ყოველი ეტაპის მონიტორინგის შედეგებს და ერთმანეთს უზიარებთ, როგორც ჩვენი ჟურნალისტები, ასევე სხვადასხვა რეგიონული ტელეკომპანიის ჟურნალისტები. Მონიტორინგი 2013 წლის 16 სექტემბრიდან 10 ნოემბრის ჩათვლით განხორციელდა.